მომდევნო კვირის დასაწყისი ვნახოთ მეგობრებო, როგორ ხართ? კვირის დასაწყისი. იცი რა, ცოტა დაღლას იგრძნობ კვირის დასაწყისში, მაგრამ ეს არ არის თითქოს სურვილი. ეს არ არის ნეგატივი, ეს არის ენერგიის დაბრუნების ეტაპი. თითქოს რაღაცას გასცემდი ისეთს, რასაც ამ ეტაპზე უკან იბრუნებ და აი ეს ენერგია გამოიწვევს შენში ცოტა გადაღლას, რაღაცას იბრუნებ, რასაც გასცემდი. მოვლენები შენწკენ დადებითად ბრუნავს. აღარ მინდა ასე ამბობ. ფინანსური ენერგიებია ძლიერი ამ მომდევნო კვირაში. ძველი სტერეოტიპები აქ რაღაცნაირად შენში, შენს ირგვლივ ინგრევა, იმიტომ რომ კოშკი ამოდის. მოდის დადებითი ენერგია და ეს ენერგია ფინანსური არხის იწევს აწევას. სხვათა შორის ფინანსებში იქნები, ვისაც ბიზნესი გაქვთ ან ელოდებით ფინანსებს, მომდევნო კვირაში ორშაბათიდან ამას უკვე იგრძნობთ. კარგი ამბები შემოდის თქვენთან სხვათა შორის სიმშვიდე, რომელიც დიდი ხანია არ გიგრძნია და შვებას გრძნობთ, თითქოს მშვიდდებით, მშვიდ ენერგიებში გადაინაცვლებით. ნაკლებად ქაოსში ხართ. ძალიან დიდი დახმარება მოდის ფინანსური, არ ვიცი საიდან გექნებათ, მაგრამ ძალიან დიდი დახმარება ფინანსური და ასევე აქ არის რაღაცა კარგი ამბავი, ვიღაცა მოგიტანს ამ კარგ ამბავს, რომელსაც დიდი ხანია ელი. ემოციური დალაგება ჩანს, სევდა ნულდება, ნაკლები ქაოსია, რაც აქამდე იყო, ეს ქაოსი როგორც ჩანს მინიმალიზმზე გადადის. ძალიან დიდი ნაბიჯები ჩანს ფინანსებში. ძალიან კარგი. პატარა, მაგრამ სწორი გადაწყვეტილებები გექნებათ ძვირფასებო. და ახალი გზები.